Սահամում շուտով իսացույր պասվոմ են գոբրեպո։ Չեն գանվակ ձողտ կատացեմ աթացիկ ստումրատ ծարալսատա սազուգատո մողաց էստան, բատոն ագակի ջորջած էստան։ Սահամում շուտով իսավատոն ագակի մոգես համմ է բիտ դիդիխանի ապ իրադար մետատք են էրտմանեց արշող հետրիվարդ, ստորետացայան չանածերեպիս կուտխիտ, դա դղես գանսակ ուտրեպուլի դիդի սկարուլի թու բրունդեպի այան մագիտաս, դուք են ծխրա ապրիլս գաք էտետ մետ ապնիշնոլովանի գան ծալիան դիտ դաս այն տերսով հազաշի աղմոչտա դղեիստղեովիտ սակարթվելու դա զոգադատ կացոպրիովա։ Իմի շեմ դգոմի դղեպինան գամում դինարեր, ասկու էտ խոտիթաբա ռա արիսի ախլ է իմ կուտխի տրազետացտք են իմ Onda guaksobdes rom çün saubereps şeizleba vigat pirvelat ertveba da mat sakuratebot qovelts unda itkos çüni saubres mizani ra aris rom aris დიდი სამაროსეული კაცობრიული მნიშვნელობის მოვლენა მეორედ მოსვლა ეს არის სულიერი პროცესი მოსვლა ხდება სიტყვის სახით და ცნობიერ დონეზე დაწყებულია ადამიანური არსებობის მომავალი ყოფნა არ ყოფნის საკითხის გადაწყვეტა. ეს საქართველოსია, ეს ათმადებული ცნობიერების ხალხთან ერთთან და რაღაც გვევალება. გვევალებაც სწორედაც დედამიწაზე სიცოცხლე იყოს თუ არ იყოს ჩვენს შემდგომ მოქმედებაზეა დამოკიდებული. ანუ აი ამ პროცესზე, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ. ანუ არსებულით ჩვენი ცხოვრება როგორც მიმდინარეობს, ამ არსებულით დაუფა გადაწყვეტილია. გარდოვალი და მოითხოვება სისტემის ფორმაციული შეცვლა, ანუ განვითარების ახალ საფეხურზე ასვლა ფიზიკურად, რაც ითხოვს შემდგომ ადამიანში გარკვეულ ცვლილებებს უნდა შეძლოს ახალმა სისტემა ცხოვრების ესეთი პირობების შექმნა, რომ ჩამოაყალიბოს ახალი ადამიანი. ანუ მთლიანობაში ახალს გვთავაზობს ის ახალი სისტემა. ეს იმდენად რთული პროცესია შინაგანად, რომ ეს არ არის ერთდღიანი საკითხი, დაიძინებ, გაიღვიძებ და უკვე. Rasakürveliye burası yarıkmıyor. Ama tabi çiğirde bu. Sağubre biz şesat sınavada. Çemgen nala para ki biz gasa gibi. Bibliyuri sınavı bir yasacı. Bibliya şeyleri çabuk alevi buli. Sağı itkebi. Rat çiğirde bu. Gasa kutrebet. Akal aktifiz. Nacilide. თუმცა ძველი აღთქმაც გჭირდება გასაზრებლად. აუცილებლად. რომ ის რა გჭირდება ეხლა, რა უნდა გავიგოთ, რომ ის თითქოს
ეკლესიის საკუთრება ბიბლია ესე არ ჯერეთი ზოგად კაცობრიული საკუთრება და მეორეც მეგონი ჩვენ სიმაში წერია კიდეც შესავალში რომ ეს არის ცხოვრების წიგნი დიახ შესავალშია ცხოვრების წიგნი და ამას ვერ უსვამთ ხას რომ ეკლესიის საკუთრება კი არ არის ანუ ცხოვრების წესია ეს არის ცხოვრების წესისთვის არის საჭირო ანუ აზროვნებისთვისაა საჭირო აზროვნების ჩამოსაყალიბებლათაა საჭირო და ზოგადად როგორც ზღვაში შუქურა ჭირდება თუ იცოდეს საით წავიდეს არა რაღაც სხვა საშუალებებია ასევე გზამკვლევია ზოგადად ადამიანისთვის ადამიანისათვის არის გზამკვლევი მაგრამ ცხოვრება სხვა წესებით მიმდინარეობს სხვა კი არა რა დაწესებულია იმ წესებით მაგრამ ბოლო პერიოდებში განსაკუთრებით რამდენიმე საუკუნეა თითქოს რაღაცამ გაყო ეკლესია ცალკე და საერო ცხოვრება ცალკე და თითქოს ისე აღმოჩნდა რომ აი ის ცნობები რაც იქ წერია და რაღაც ეს იმისი საკუთრება ეკლესიის და საერო ცხოვრებაში და ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ თანა იმ შენ იმ საქმეებში რომ ჩაერიო ამის უფლება არ აქვს ავაზგენ იმის უფლება არ აქვს რომ იმ საერო ცხოვრებაში ჩაერიოს და გაწყდა კავშირი და ეს ნიშანია ახლანდელი არ არის დღევანდელი არ არის ესე იგი კაცობრება დადგა ამ გზაზე რომ სულიერებას ნელ-ნელა დაცილდა და გამოიკვეთა პოლიტიკურ ცხოვრებაში მათ რეალური და უფრო პოლიტიკური ნაწილის ტროფობა ეგრე გამოვიდა მართალი ამიტომ რომ საუბრობთ მეორედ მოსვლაზე ცეტვის სახი და ასე შემდეგ სულიერ პროცესზე და თავაცხადეთ რომ საკითხი პოლიტიკურად წოდება ანუ გასაჭირი მთლიანად აგვაქვს დედამიწას მაგრამ ამისი დასაძლევად ამისი ამ პროცესის შესაძლებლად პოლიტიკურად არის საკითხი გადასაწყვეტი. იმიტომ რომ პოლიტიკას მიყავს დღეს დედამიწაზე პროცესები. რელიგია ჩამოცილებულია ამ საკითხს. ეს ერთი მიზეზი. და მეორე მიზეზია ახლა, რომ შეთხოვით არაფერი არ ხდება. თუ რამე ხდება ყველაფერში მამისნება გაცხადებული ეს უნდა ვიცოდეთ რაც ხდება მამისნება მამისნება ანუ მისგარეშე არაფერი არ არის ანუ ფორმულები არ დაგვამწყდეს საერთოდ მოწვლილი რა გვაქვს და მე ამ სასულიეროდან რუსთაველი მეუბნება არა საქმე არ იქნება რაც აღმერცა არასწადეს ვარა აა გასაზრებელი არა საქმე არ იქნების რაც აღმერცა არასწადეს მაშინ ესე იგი რაც ხდება რა უფლისნებით ხდება უფლისნებით ხდება და ქრისტე კიდე გვეუბნება ჩემი ნების გარეშე თმის ღერიც კი არ ჩამოგდება თმის ერთი ღერიც არ ჩამოგვარდება ახლა ნახეთ რა წურულმანებამდე გევლაპარაკება და გიხსნის რომ შე რომ გონია რომ ეს შეიძლება თუ რა ხდება რა ადამიანს ის გეუბნება თმის ერთი ღერი არ ჩამოვარდება ამიტომ ადვილია თუ კი ეს გვეცოდინება ამისი წმენა გვექნება რაც თქვით იმის გაგება რომ განსაზღვრულობა არის და მეორე ცოტა ასე თქვა
Tan vicit da tan amisat mi ağam skeptik ore şehendole bakmışlar. Az köye garsal zorunlar. Aksine martevi ya kimin doğru. Koyla tez nişanı dade buluyor çoğure baş. Rogor şey izleba. Tina sar imet koyla. Tina sar met koyla barok. Aram oxteba da uşa tunat çoğalda, tunat atitleşem nek tu, asitleşem de. Dora dezat. Tu gansa zorlu yararla tuna baktız. Raz kuya tina sar met koyla. Anu imas xedva da ma tabi texsne ba mama. Es khosak itkhie rogor. Magram. Edleva mas es chodna. Magram. Anu gansazghuruya da amito etle. Tu chamotulaget Nostradamus se hoyts es kalkha. Dia. Te utkhie utkhase tsolestini ipo, kho? Dia. Maz lamis utseria sitqia sitqitats ki Hitleri da ravats etseti sitqobia, kharashi. Ara martu. Katrinebi kuya mis. Rogor sheezlo adamias 400 tslits shemdeg ramokhdeboda is daenakha tu gansazurloba arali. Takmanda ar sheileboda, ver she. Mit uporo, mit uporo. Rodesats Kristes mazurmazem saugrot. Ioannes rogor sheezlo daenakha 2000 tslis shemdeg ramokhdeboda. Tu gansazurloba. Ada çota adre aktine zöl yaktmara topçirdeba imtoro akviye miti temuliya kristes aqs mit minishnebe ro vitarts noes inadreps çabdes vamne tkhovdebode da ashet aksvani shanzi akide labara kirani shaniya avdro zmentma aktma dado me agar dagopavt თქვენ თვითონ დაიღუპავთ თავს. როგორ გავიგოთ ახლა? რა დროს ნოე იყო? რა დროს ღმერთმა ეგეთქვა და ახლა არის ზუსტად ის დრო, როდესაც ადამიანი თავს იღუპავს. მოვიდა ის დრო. ესე იგი მაშინ რო თქვა, ჩვენთვის დროით საკმაოდ დიდი ხნის წინ, რომ თქვენ თვითონ დაიღუპავთ თავს, აი მოვიდა ის დრო. ესე იგი იქ მითითებული რაღაცა ცნობები ჭეშმარიტებას შეიცავს, უბრალოდ ჩვენ ამისთვის წმენა არ აქვს. არ ვიცით. და პლუს 2000 წლის წინ ქრისტემ გვითხრა, არა? ვაუ ეს დრო. ჩემი მეორედ მოსulis ჟავსო. რა მოხდება? აპოკალიფსური საკითხები აქვს ხო ჩამოწერილი ხო? ომები, მიწისძვრები, დედილი ამბავი, ეს იქნება ნიშნები იმისაო, რომ ესე იგი ახლო ახლოებული ჟამის ნიშნები. ორი იძლევა ერდოზე, ერთი წარეთაცება მეორე გადარჩა. ორი იქნებიან წისქვილში ერთი წარეთაცება მეორე გადარჩა. Da ses şemde gelsin çama türlü ya kara. Aa da gama çade başı gidiyorum çoda şeğavati ya ik. Çama var de bu izrağa çoda kalak şi day rupe bu. Erti mesam et ya moyi çale bu oldu da ben çeni kadar çeva. Ano garip oğulu ya. Minish nebebi ya soda çoğa değil zero. Tul periyot şi. ერთ შემთხვევაში მეტყვა რომ თქვა თავს დაიღუპავთ ეს არის. მეორე შემთხვევაში მინიშნება იმაზე რომ უკვე თურდა მომრუშე მოდგმო თან პირდაპირ ხო წერია რა ესე იგი ამ დროის ხალხზე უკვე თური და მომრუშე მოდგმო იმ დროის ხალხზე რომელიც სასწაულს ელის და არ მიეცემაო მას იონას ერთადერთი სასწაული თვამ სასწაულთან გავიხედავთ იქ მთლიან ნინევე გადარჩა. მთლიანი ნინევეს გადარჩენას ესაა. ესე იგი თუ გადარჩენაზე ლაპარაკი მთლიანად ყველას შეუძლია რომ გადარჩეს. მაგრამ იქ მთლიანმა ნინევემ რა ქნა?
Moinani ya. Qvela mertad moinani. Dagde so borotebis gzata, metvats rom shekheda, mat sanktsels agar uqoda. Mat choris mepemo da mere o. Ik tavidan kho itsqeba ara. Irtsona mepemo da chamavida tafti da chaitsva jvalo datsalze dajda da aseshan. Eghla me am tsrulmanebshi. Ar shevdiva, imiton ro. Gerçi doğru zıvartmıyor, samdeyi laparak etsin. Tütoğlu çalçalke temeli ya. Ama çalçalke aksına çirde bada aksın elliyip yapsın. Ama kanunluyla oza şu yetirizmaziz. Magram, vime öğrep, amsak itkem satsaro. Vinc gürtfe bayakla parocesi ya. Tatsaybuli iz parocesi. Me am parocesi. Çakit aksın et. Çotak ide davam atep. Merac. Yani devam edelim. Tabi sen burada tavsiye nasıl karşı bir lapara gider. Çünkü yapay yaptı burada çandan sonra biz galiba basmagram. Kolay pes mayınç ve verga uşun tekrar. Arom. Çünkü 600 leblo bebi ayık çamadır. Elçem tuhaşı o tavuğuna davi ubot. Kalyana tavuğu. Evet, şimdi tuhaşı gavubun ama ne neves mızgavsa tu boyuma kamedir, tüseyge. Ben de isteri, şetfla şevgüncül ya, da upa. Roğuz ne neveli bako şetfasa, onun tuhaşı da yok be, o da ne de ağır da yok. Mesela şimdi tuhaşı gitti, Kriste, öyle sakarıma şam yok, sitkisi ne yok. Ormuzda, tuhormuzda, zemti tarihtan tebim, evet, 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 Marto asormuz da otkiyatası yarar. Murat sorat ver kaygo, sogi yırtma da es cipri tamotsiya zevit. Asormuz da otkiyatası mi atat cerda geçsen et es. Galiba uli kode bi. Kasa kıpıya sorda da tamit on gavik sen emeyrom. Ho. Rodi is es kitkwa metat menişmelovani etu. Rodi is khneba. Akam yar boktu. Ahlak ikhde ba. Adam yen sarı undar o yes tkwa su ahlak de. Arar ahlar mere ikos. Ro titon vitatsa no es trepshi. Mashina tsase. Vitatsa no es tsina drepshi. Tsina drepshi. Tsina drepshi mi dotsene tsarunis tsina drepshi ra tskhdeboda is. Ar tsina taregonat. Ar egonat etsi amovi ahlaparagi. İmat are gonat mara çen are gwinda am druis ro etsis drua esheul saruta goneba amito ara me ara var katso uke turi da momuruşi motkma ara var katso me var me vitsir atsit kamiget ara var imna eri ay rogatsi noez trepsi imna eri ara var Bunu tekrar arak deme. Mel. Zeki bir yer oldu çoğa. Vizli akla para verin. Şu yeri zeyşin. Da şimdi bunu tavuğmazdı. Zeki me amçı de ses o da. Da lan çene bu. Da es tendensiye uk ve aseti midgoma. Ara marto çoğla bir adam yani bir şey. Visans evale barom tanatsu vinc itsis tan evale barom es suleri sagitkhebi khals auksnas ise laparagoben iset ganzkhadebs sagitkheben ro khana khana fikrom katso martalia gmelti alaparages vitsi magram adamia simitogak motsenuliet akvei ma chkuya chkuatku goneba Rasam kovda çata tapik. İmad onu şen toy tarap edik demedi. Söyle tez nişine bir yeri tapsuna gayi go. Toy. Adam ben
გავსაკუთრებ მაღალიერად. რომ კიდობანი აქ არისო, ნოეს კიდობანი გამახსენეთ იმდოგო. და ვინც აქ მოხვდა გადარჩებითო. მართალია გაგრძელებას აღარ ამობს, მაგრამ ხო იგულისხმებ. ვინც იქ არ მივარ ამოვა. Ანუ იმაზე არ უდარდოთ, ვინც იქ არა, მაგაზე არა. გონებით ის ხალხი რო გაწირა უკვე კაცო. ვინც ვერ მივა. ვინც ვერ მივა, ან არ მივა. და მისი მოვალეობა ეგ არის. ეგ არ არის ნამდვილად. რა წარმოიდგინეთ რა, ვინც მოვა გადარჩება. კი ბატონო, დავუშვათ. ვინც არ მივა, ან ვერ მივა. ამაშია საქმე რომ, ესე იგი, რაღაცა გათქმევინებს ისეთ რამეს, რომელიც ფაქტიურად რაც გულში გიდებს ვეღარ მალავ. იმიტომ რომ ზუსტად იგივე სიტყვებით მოვიდნენ საწყისში ჩემთან. იგივე ადამიანი იყო, რომელმაც ეს გააჟღერა ახლა. ვისი გადაგაჩენა გინდათ ამ ხალხისაო? მე მთელ ზგირსი რომ გავხვდეთ, ერთი აფხაზეთი არ ქმარა, ათი და მეტია საჭირო. და ეხლა წარმოიდგინეთ რა აფხაზეთში რა მოხდა, თან ეს ხდება 95-ი, ესე იგი საქართველო უნდა ვაუწყდეთ. ეს ხდება 95 წელს რა, ცოტა ახალი ამბავი იყო ეს აფხაზეთის საკითხები და თვითონაც იქიდან იყო წამოსული. და აი ეს რო იცოდა ადამიანმა ეკლესიის მაღალ იერარქმა ამ სიტყვებს რო ამბობს, დრამათქმევინა ესა. ღმერთის ძღირსი რო გავხვდეთ, ერთი აფხაზეთ საკმარისი არ არის, ათი და მეტია საჭირო. ეს ხო სულიერი ენერგია ასმენო არა? ეს ხო ჩაულებრივი ადამიანის ნაფიქრალი და ნათქვამი არა? ხო, მართალი თქვა, იმ გაგებით. ათქმევინა? იმიტომ რომ თუ ის დროა, მაშინ უკეთური და ბოლო შემოდგმავად. არა? არა და ის დროა. ესე იგი მართალი თქვა, ბერძის ღირსი არ არის ახლა. მაგრამ მეორეს მხრივ თუ კი მოვიდა და გეუბნება რომ არის გადარჩენის შანსი და შესაძლებლობა. არის გზა. არის გზა. დაადექი ამ გზაზე გადარჩენი. ეს გზა თუ დაუპისა, შეუხვიე იქით და იქით გადდეთ. საითაც გადარჩენ. საითაც გადარჩენ. და დამთავრდა. არა. უჩემოთ არა. აი ქვეყანა ჩვენ ჩაგვაბარეთ და მე თორემ გამოვაცხადეთ და მას შემდეგ დამოვადებს ახლა ამ სიტყვას და მოვედით ბოლოს. მოქმედების ბოლო დრო. მე ეს პატარა შესავალში ესეც იმიტომ ვახსენე, რომ ამით დაიწყო პროცესი. ტაბუს დადებით. აგრძელებით. მაშინ, გაცხადებიდან. გაცხადების იმავე წელს, იმავე დღეს. იმავე დღეს არა, ორი დღის შემდეგ, 11-12 იანვარს 95 წელს. რომ შეწყდეს ინფორმაციული დაიკეტოს. და იმის მერე მოვდივარ თას. არა. მე ესე იგი ეს დროებითი შეწყვეტა ის ისახონდათ, შეთანხმება მე. შეორნაძე შეუთანხმდნენ და ისე გაგეთა. მაგრამ მე უნდა გაერკვიათ, ასე იყო, რომ რამეში შეცდომა არ მოსულოდოთ და დადიოდნენ ჩემთან და ლექციებსავით უკითხავდნენ. მეორეს ორნე მოვიდნენ. ხოლო მეორე მოვიდნენ უკვე, რომ ჩვენ ვიცით, რომ ყოფილი სიტყვა აქ არის, ჩვენი აქ მოსული აღიარების ტოლფასია, ჩვენ მოვედით სინოდის გადაწყვეტილებით და პატრიარქის ლოცვა კურცხებით. ეს იყო მათი განაცხადი, კარებში დადგნენ და ის შემოვიდნენ. რეალურად მაღალ იერარქებს სხვაგან ასეთ თემებზე მისვლის უფლება არ აქვთ. რჯულის კანონით.
აგზავნულია. თუ არ მის ამის უფლება სინოდმა და პატრიარქმა და რეალურად ვინც მოიყვანა იმათაც ხო დაინახეს კაცო. იქ იჯდა სინოდი, იჯდა იქ და ესენი გამოგზავნეს და ელოდებოდა ნაკიდან პასუხს. მერე ტელეგრამი იყო აქ. აქ ჭიდილი. მოითხოვეს ქვეყანა. ნუ ქვეყნეს მოთხოვნა ყველას. იმიტომ იყო რომ მერე წავიდა რომ მე ფიზიკოსები ჩვენ გვინდაო რა იქ ჯერ ბაგრატიონი ჯერ უნდა შეორნაზე მერე ბაგრატიონების გვარიდან მერე პატრიარქიო და ლეოგრევოდი არ კეთდება მასე ეს ის გზა არ არის კაცო ეს დაუბის გზა ნუ დავალებოთა ხალხმა არ იცის ეს არის საკითხები რომელიც არ ითქმებოდა და რაღაცა ფორმით წერდი გაზეთებში და ახლა კიდე რაღაცა ფორმით ლაპარაკო. რატომ ლაპარაკო? ახლა არის ის დრო, შვილო, როდესაც რაღაცა მეორდება. მეორდება. და რომ უფრო გასაგები იყოს ჩემი ლაპარაკი დროში რა მეორდება. დროში რა მეორდება. დედაღამე არ მეორდება. რა თქმა უნდა. წელიწადით არ მეორდება. წელიწადი მეორდება, რა მეორდება, თუ მეორდება. ესე იგი, რაღაცა მეორდება. და აი ეს რომ გამეორების პროცესია, ეს მინდა აგიხსნათ. რა შემდგომ არის? აშენის ხო დროს უკავშირდება. რო ჩაუკამშიდება ყველაფერი გას ახლა ხდება თუ მერე მოხდება და სული ძახიან არა ახლა ჟამია და მასურა მერე იქნება მოსო დიდი ხანია დაწყებული მერე ხანი იმიტომ რომ უკავშირდება ქრისტეს შობას ხო ათვლის წერტილი ჩვენი წელთა აღრიცხვის არის ქრისტეს შობა ამას ხო ვერ გავექცევით ათეისტია თუ ვინც არ უნდა იყოს სხვა ამბობს არა ეს წელთა აღრიცხვა არის ქრისტეს შობიდან ასე არ არის კაცო ასეა რომელიმე შეუძლია კიდე რომელიმე შეუძლია თქვას რომ ქრისტეს შობიდან არ არის ეს წელთა აღრიცხვა მთელი ცხოვრება ამას გვასწავლებდნენ რომ ქრისტე დამიწყება ეს წელთა აღრიცხვა ან ქრისტეს შობამდე ხო ასე არის ხო კაცო ხო დედამიწის და მზის სისტემის სამყაროში ადგენდებარეობის კონკრეტული დროა. ანუ თითქოს დღეღამური მას უკავშირდება, ხო? დედამიწის ბრუნვას საკუთარი ღერძის ირგვლივ, საათები. მაგრამ დანარჩენი ხო უკვე უკავშირდება მზის ირგვლივ ბრუნვას, არა? ამაზე ველაპარაკეთ. ანუ კალენდარზე ალაპარაკი ხო? კალენდარი. და აი ეს უმაღლესი კალენდარი. იშვიათი კალენდარი, არის ქართული კალენდარი, ქართული ქრონიკონი. რომელიც მსოფლიოში ყველაზე ზუსტია. და არა მარტო ზუსტია იმ ახსნის მიხედვით, რიცხვებისა და წლების თვალსაზრისით. არამედ თავისი სულიერი დატვირთვით. ეს არის გადამყვანი. ფიზიკური და სულიერი. და სულიერი და ფიზიკური. ეს სულიერი ძურცავა უხილავიდან ხილულში და ხილულიდან უხილავში. გადამყვანია. და ჩვენ რო აზროვნებთ, ამ აზროვნებით ხდება უხილავიდან ხილულში ამოსვლა და ხილულიდან უხილავში შესვლა. ეს მუდმივი პროცესია. ეს ჩვენ არ ვიცით. ამიტომ გეუბნებით განსაზღვრული. და ქართულში დევს ახლა ეს საიდუმლო. ამიტომ გვჭირდება ხოლმე ეს ქართული ანბანი. რაც უკავშირდება ლაზარეს აღდგენას. ლაზარეს აღდგენა კი ქრისტეს გარეშე არ ხდება. შენობდნენ ჩამოილო. ქრისტე აღმდგენელი. აღმდგენელი ქრისტეა და თუ არ თქვა ადამიანმა რომ მეორე და მოსვლა ქრისტესი,
Deyle para gel Lazar ezdi tabi. Lazar ezdi tabi. Naşit kuyunu ya. Ezo ki tu vinmez ak pretenziye Lazar ezdi sakatı ginemez. Maşit pretenziye konuya Kriste o biz. Kriste gidi adamın sabit harmadiyiz. Şetso maşi ya. Ay ez parotsesse bir böyle peri gasa hazır ebeli ya. Arom. Kriste ez gareşe Lazar ezdi sakatı ginemez. Arka. Rato, ez arar fizikuri mkhare varto. İmitoro Lazare ko adamiani ya ik, tatseri. Da igavi sakite sare kartuli ena. Kartuli ena adam arkul. Kartuli ena. Ara tan svan era tseri, marto kartuli ena arar. Damar kul arz enayi kartulu dredir mos moslamdı. Mere gördüm. Sakhare basa şina amaz enasa Lazare fukriyan. Segi Lazare saydu muluva. Romelic ama Sakhare basiye o çamalu. Da iz kartulu ena gide damar kulu ya. İz ara misal çirdim. Ar çirdim bu da tıkat. Ena. Rogoçası. Da ena ko tapterlo bizgare şeyler. Mevar ani da hol. Ay ma şem teli sayzo. Mevar ani da hol. Da satresi de da satso. Anna, aketro gori ro gori isa. Rakam şiriye kimas. Da tan kalendari. Dolu rogor kavşirdeba absolüer proceset. Anu, bela peri dolu şehirdeba. Amit o mamut, dolu mamisa, şeni yara. Da dolu tu mamisa, amit o gevugneba. Me mama şivar, mama çemşi ya. Kriste kovun gevugneba. Da mamut it kalendar o tıkhara aprildar. Çet hoşçı sakraluri ritsvi almıştı. Sayer odan atsvi almıştı. Sağatı ağızaz görüldü. Bu esi tıkı var ya koşan tıkı. Da Roma var ya koşan tıkı. Amiz tıkıma minde Roma. Kovili tıkıra ritsvi çoğun tıkıs. Da tıkıra şi gan gogu sayın olu. Tıkıra şi didi sayın olu ha. Sayın olu la. Şüvenç plevus ori. Ay esa tavır, Schweiz plus olur. Ama es plus hep zorluyor, ana. Erta turu da zorlu da mahdeb. Sabıcı da torun. Roka da var bunu da mahdeb. Otsta Schweiz'i. Ay es kombinasyon. Koyu çuleba, ritçobrivi. Sidi de suli energiye biz sular. İmit o amnişnolu. Dade biti tu var kopeti, dade biti tu var kopeti. Romeli ya dade binti, Romeli var kopeti. Şu an tüzet sınavıyla da daha horumlu. Da ori ve şi gari. Amtsi prepsi. Magra, tu kide çota çağırma vepa. Kasa hazırımladı. Ez ori ev tatarır tan. Çatalke. Ez ori ki de tito tito. Da ez de iz etmeyince gagaç koye bule bir yeri. Amit o izleri var. Erti, şüidi, erti. İki bir ya. Rao dene bir var, çırağı. Rao dene bir var, çırağı. Ez Erti de iz erti gaz kovu bulabi yani. Arada erti yani iz kovu bulabi. Ano fizik o şirat şen geçiyordum. Erti de iyi gibi. Erti de iyi gibi aradı. Suli erti. Gaz kovu bulabi. Ama to Romeli'ye de de bir de Romeli var bu piti. Erti çatçıyır o da mevru çatçıyır. Erti var imos mevru yani. Radkan da ori erti erti ano pa i celoj masrat sa sa ti rosa sa. Ma šin antikrist sa ti rova.
Saçırı o abi ise... Saçırı o, ama hani uçkan çoğunca... Ama kovar şek mi? Ben şimdi Kristeran'a yerad. Tuhantı yaradı, ben şimdi Kristeran'a yerad. Verişevi mi etsin hep? Kristes... Ver gayi gel. Antikristes garışı. Ese ki çöz sonra tarifes mi sakit hem? Kristi aris iz. Leusi... Romelit gzaz gad çöde psaiti yaro. Da eski de ne oldu? Kam zaten samistiz. Ağlan olur akıllı. Madrobu utkara top tıkavulut. Tıkavula şey itilebe, madrobu unda utkara temit omrum. Ho adili satanelli yalagam akıllı. Ama religi uğrat kükatsu akıllı. Antikristiz gine madrobu utkara. Nakiler tulat. Sıkınayla dördava balans evde tam. Ara, ez uke gazre biz tüs kuçirde. Çek adam yan uradı, magişi. Şemetsiz, rato gitsin. İsiz, mamisa, da rato var, isimi tomaro, kriste dayınako. Neymez gafı. Arada dro uçkati ya. Samtukarot mayın timas miyukhobit, vinç grupa. Da çöğen azrona bir dukan var çabuk çenildi. Da İsa'yı güvendi. İz güvendi. Sakın etme kaşı. Da mi gereçeyse? Ara ara es duru ara diyeceğiz. Aketama kadar satıldı. Da İz güvendi avuçmaş. İmit umurum, rancı dayı badeba, onda kadar dayı çoğulur. Titut samharuz ki, avar ikne böyle çöğen Droşiye torun. İmasa çağır, çatkışı da izin. Ağda saçmalı. Dedem mi tadı, zor dayıba de, onu çakmıydı. Raçki, çoçkalı ya. Tu iba de bak. İz mid, mid. Karda çöle bir sakin de, torağa çamına kadar çoğutuz. Oğlum tavar angeluz ya, bir veli, Mikail mi, oğlum. Gabrieli. Tanori ver tatariyandı. Bir öyle insan, ne öyle insan? Bakar o belli köye katıyor Gabrieli. Ben onu ver tatariyandı. Bir kere Gabrieli ile bana. Kortisa da surlis gakaris momentçi. Ese yegi, şemkovit ara peri, ara sonra... Radom ariyan ertat, patom agak. Ranka bir öyle meore adgilebi magat hakt mitsanguli, da magat fiyak mitsanguli avirisi umuruba. Ertat, am tavır da. Am tavır. Tore, biz meomari tuha, upor meomari. Diya. Mikaeli, Gabrieli maharu veli yakaç. Kriste çasak olsanız, ek akar hepsi. Çınu basanız, mizsemiz, mariyam sıra, çayık oneyiz bavuşu yıka oda. Rotsalik dam tavdı ve yıka çakar hepsi, çamu yıka oneyim. Oku da oku yiyse, yisa çarız. Akar o belli. Kovultuiz, kargiravatiz, funkciyaşi. Kar funkciyaşi, makar o belli. Magra. Gabriel Tanertat. Ayı karmamcağımız. Ara ara bir makarot. Me ez patara şesava limito gavak ete rom. Sonra tunda gayi yazın halkın rom. İç uvar kopit. Anu anti ratari. Çven şi yaz. Azır o ne başi. Da çveni çorebis ez şi. Kola peri çven şi yaz. Da çveni çorebis ez şi yaz. Da maz zleva unda. Mokula arar sebebs. Arar sebebs imiz gareşi, maşin imaz verda inaka. Zaytuna çakvide. Zleva unda. Amit ona aru adamiyaz uçirs am procesiz kada lakva da lagatsna irat gageba. Et zayotu tarunda amiz gageba. İmitaru Titkos tavs ağrı dem tam duruz, tam duruz, sad gayık çev ikaç. Duruz rogor gayık çev. İkakar, samkaroşi sada ses çıkadın bana. Şena, çaz vere ginda imaşi da. Sua planeta ze garbiya da ver garbiya. Ver çakvali ikaç. E şem tkoyu tiyar. Akhlaç muşal beba gegma, sua planeta ze gadaş. E şem tkoyu tiyar abi.
Միանը ցախլա թո ձալյան արգակով եք ցանդրով։ Այո։ Նրան ուփրո կարգա դգավիգոտ։ Իմիտոր մերո ցխնաշի գանցխանեմա գավագետ։ Օ, պերիոդებით, պերիոդებად ხო ქონდა ჩვენ დაყოფილი, რა? ერთელ დროს ოდესაც მე თავისებური შეფასება მივეცი და განცხადება გავაკეთე. ივანაშვილის პოლიტიკაში შემოსვლას თუ გახსოვთ. როგორ არა? დაწერილი მაქვს განცხადება. გაზეთებიც გამოცემულია სამხრეთ. აქ მოსვლა იქ ხო ცხრაში ხო ვილაპარაკე მასში. ცხრა. დიახ, დიახ. აბრელი. ერთ-ერთი იქ დავწერე, მე გაზეთში დაგვიწერა გამლაძრა რაღაც, რომ ხო ხალხსთვის უბნევსო და სათაური მისცეს, რა ქვია. უფალი სახელად აგაკი? უფალი სახელად აგაკი? მეტო რომ იმ წერილში და საერთოდ დავწვი საკითხი, ფული თუ უფალი? საკითხის დასმაც კი ვერ გაიაზრა ხალხმა. რაც აქ ლაპარაკია ფულზე და უფალზე, როგორც კოდზე. ფული და უფ ალი. ანუ რა გითხარი? კომბინაცია. გადასვლა, გადმოსვლაში იცვლება ენერგია. და ქართველი ერი დააყენა არჩევანის წინაშე. მე ვარ დამოსულა. ამას ტაბუაკ დადებულ. ყველა ამას ებრძვის და ამ დროს პოლიტიკურ ასპარეზზე გამოდის მილიარდელი. და ქართველი ერის წინაშე დადგა საკითხი. აი ფული. დაგერ უფალი, რომელი გინდა? ფული თუ უფალი? ანუ პატარა გამოცდა იყო ერთ-ერთ ეტაპზე. როგორც ქრისტე ხო გამოცდა ხო გაიარა ქრისტე. გაბწინებული ქალაქი და მხარეს, მეორე მხარეს ჯვარი. ეს დაემთხვა პირდაპირ კაცო. რომელი გინდა? სამწუხაროდ გაბწინებული ქალაქი არჩია. ესე იგი ქრისტე ხო არ არჩია ქალაქი? ქრისტე. ესე იგი ქრისტეს გზა ეს გზა. გამიგეთ. ამიტომ როდესაც ქვეყნის წინაშე დადგა ეს არჩევანი. დააყენა აი ღმერთმა ისე ააწყო ყველაფერი, აგი ჩვენ სწორწინ ხდებოდა და მოხდა. ფული თუ უფალი? ეს მაშინ დადგა და რა არჩევანი გააკეთა ხალხმა? ფული. გააკეთა ფული არჩე. ესე იგი ეს გაიმეტა რისთვის? ჯვარცმისთვის. ჯვარცმისთვის გაიმეტა. ესე იგი არ გვინდა უფალი. ანუ არ გვინდა, როდის გადაწყდა, როგორი იმით გადაწყდა იქ სქემა როგორია იმ სახარებებში? ქრისტეს ჯვარცმა, პილატემა. პილატეს დააყენა ხო? მღვდელმთავრობამ და არა. პილატე მოიყვანა ქრისტე და ბარაბა და ხალხს უთხრა. ნუ ავაზაკის დაინიშნოს უნდა დაეკეთა. ხალხი პილატემ ხელები რატო დაიბადა? პილატემ თავის მოვლება მოიხადა ხო? იმას პირდაპირ არ გაუშვია ჯვარცმას. ხალხს კითხა, ხალხს კითხა. აი ნახე დღეს რაზე ალაპარაკი არჩევნები. ხალხი. ხალხს კითხა, რომელიო? გავაკეთე თუ. და ხალხი იყო მომზადებული. ხალხს ავარჩევინეთ, ხალხმა აირჩია ფული. აი ხალხმა აირჩია ფული, ესე იგი უფალი გაუშვეს, როგორც იტყვიან, ჯვარცმას. ანუ ის უფალი ხო არ არის კაცო დღეს, რომ ჩვენ ჯვარზე გავუშვა და დააკარა სიტყვაო? ესე იგი ჩვენ სიკვდილი ვარჩიეთ. ერის ქვეყნის ფულს. ახლა ერიავა ჯვარზე, ერს მოუწევს უარყოფითად. აცო ასულია. დიდი ხანია რომ ამ არჩევანზე მიდის ლაპარაკი და არ ირჩევს უფალს, ირჩევს ასე თქვათ ისევ ჯვარცმას იწვევს, იმიტომ უფალს ვერ გააკრავ ჯვარზე, ეხლა შენ იკრავ ჯვარზე.
Ումենց մտքո թავს დაიღუპავ თუ არა თავს ვიღუპავ აი არჩევანის საკითხებია არ ვაკეთებ სწორე არჩევანს და პერიოდების მიხედვით შევედი ცუდ დროში დასასრულთან არჩევანის თვალსაზრისით არჩევანის თვალსაზრისით არ გინდა არავინ არ გეხვეწება კაცო. უბრალოდ მე ვწვალობ ამ დროს რომ ამდენს ვლაპარაკობ ერთი და იგივეს თითქოს, მაგრამ დროის შესაბამისად მინდა გითხრა 9 აპრილს აკეთდა რაღაცა განცხადება რა. რა შემთხვევა? ეთქვა მეთქი საწყისთან რაღაცა მეორდება ხო? როგორ გავარკვიოთ რა არის ესა? აი წელთა აღრიცხვებზე როცა ლაპარაკი ეს სქემა ეს სამყაროსეული სქემა გეუბნება ქრისტეს შობის წელთა აღრიცხვა აი წერტილ შედაწყებული და აქ უკვე 2000 თან მოვიდა აქედან უკვე იწყება ასე ვთქვათ შემდგომი წელთა აღრიცხვა 2000 წლის შემდგომი წლები. უკვე ჩვენ მერცხულში ვიყავით. ანუ 1-2000-სოვანი ციკლი გავიარეთ. აი ეს ქრისტეს შობიდან ეს გავიარეთ და ახლა აქეთ და შევედით მერცხულის თანავარსკვლავად. მერცხულში ვარ შეცული. ეს სქემა ესაა, ჩვენ ახავართ. ადამიანის სახე აი ასა, ეს არის. ეხლა მას ისე გეუბნებით, რომ კიდევ ერთხელ დავიმახსოვროთ ახლა. დაბნეი ხანი ეს ნახაზი მიდებს და გელაპარაკებს. ეს იმიტომ რომ დავიმახსოვროთ. ახლა ორად ამშალო. ტრანსჩერდება. გვინდა თუ არ გვინდა მაშინ ჩვენი ანბანე უნდა მოვიშველდეს. ცხრათო დავალაგებთ. 4 გაგანო. და ამას პირველად ვაკეთებ. მე დღეს კი არა. მოსulis შედგომ, თორე სამსამათი რა იყოს. ანუ 4-ად დალაგების პრინციპი არის თქვენი შემოთავაზებული. ეს არის სხვა სქემა. დიახ. და მე თორე იყო და უნდა ყოფილიყო სამათ. და მეგეთ ერთ არსის ნიშნულობა სამი. სამება ერთ არს. სამება ერთ არსი და ეს იყო აქამდე და ამიტომ არის სამი შობლო რა, სამი ყარო, სამება და ასე შემდეგ. დიახ. ახლა გეუბნებით რომ 4-ია საჭირო, გამიგეთ. ესე იგი რა, სამი იყო, მაგრამ ახლა გჭირდება 4, მაგრამ 4 რო გახდეს ეს არის რა სამს პლუს ერთია ანუ თითოა ეს 1 2 3 და 4 თითოა ეს მაგრამ ერთმანეთგან ხო განსხვავდებიან რა თქმა უნდა ესე იგი სხვადასხვა მაშინ სამს პლუს 1 როგორი უნდა იყოს გააზრებული თუ აიღებ წინავარიანს მაშინ ეს არის 1+3 მოგითხარით არა 1, 3 და 1 აი ეს არის ფორმულა მაგრამ აქ 5-ია ჯამში იქიდა 4 აქ 4-ია როგორ გაიაზრება ესე იგი თუ იქიდან დაიწყებ თავიდან და თუ დაიწყებ ეს არის ამ ერთს მიმატებული ეს სამი ერთად. 1+3 სამი.
Esari bolo bolo çameti ya da. Magera meore gazrebit. Aris? Maşin es es da es ertatari. Anu sami? Da. Erti tagi yer gamodis. Samspolios er. Maşin es gamodis hakidan gamodis. I am Samspolios erti. Ano I am Samspolios erti ya ekay ay es erti. Anu Samspolios erti. Anu svanayla 21 Es mamisa. Mam, is es kide cilia. Seyir, mama it host. Cils. Meven ahe bizgan, musavlis çamar edmez. Şeri cilim, şeya sonra çamar Da ak uçir deme, çöyün am igaviz gazır eme. Meven ahe bir obçobe. Ho. Zero gauk zanlarım, musavlis çamar. Çamar bari, tuta. Dayıtsız laboratuvarı avkana takılar ha. O diyor mağukla tutu kadar vakit otur da çöndak çöp. Böyle nakit mi olsa var. Ayız prosesi ya. Dedamiz azı. Da konkretolu da yakla sakar tuvalı başı. Ez alp çirgi devran. Devam etken poli tuğu pali. Poli bir çevre yaka. Poli kondesta. Poli kondesta daman evet tabi. Akla yes abi. Kaçı ez. Mağukla da şey çöne ikne bu. Mere gazetele baro akam igaus. Es uge zayge tkon titon me uge davi gali amel zela baro gitkan. Arşe kuçeba. Aravis. Es gza gardu vali dağubisa. Es rogor gava gemino çöz politikosem dreda gamer gaksine liru ak tpiri dar asla baro gomen arisin. Dağubu haega, dağubu ha. Rizgamo. Oğun pulu mi yazıyordun Avrupa'dan? Oğun Amerika'da takmadı mı her şey uçuyduz? Oğun da oğun da. Durum Tito gide satavaşı izdirin. Kogan az kuba ben kaçtı da aritsiyen. Dedemiz az kuba ben aritsiyen kaçtı. İtsiyen. İtsiyen. Hala ben öyle sakit ya. Es is penar o milsat mitsem oluyor kaçtı. Uğduyan pul, dit pul sige ben eseni. Varto iman şekiye rad parulat kedeb. Treda gami az satelevizu arkebir çantoli ruva da am temebzuru aşu kebir. Çota gercideb iz tanhebi. İri tanhebi cideb. Magra. Ağla bilsen zöyle bara gebi. Kalkına, cana atına. Am temas merovla bara gebi. Bozsula rağaz. Tabu ak da dedim. Ra uşlis, tuki eseni tavisüple bir arayın. Tavisüpali medya kuyet. Rom politika şi are ere evi yani vitom, daha seşem. Abras politik is tavşi ve yani ya. Eklesiye çatsa ak tavisü kadar sevada. Ama o ki de belli medya seşem. An temaz era doğru savunur. Milyon bir medya savunur. Esko akkali yara dikatsu. Amdeni kaniye itsiyen. Öyle peri, öyle. Romitsiye, tükenmeyin çekizliyat. Kanvarda Romitsiye tıkavuz. Aritsi ya. Zedmiz evniti ciyan vat onu agazi. Tanatsi lamiş çönze ukete sad. Ay akla amas tu gavi azrebt. Normal uret. Sol uret. Çöz cinazin çameti. Te oza tertmeti. Mosulidan dremde ez gaviyaret. Ez ez gaviyaret. Ez ez gaviyaret. Amiz buluşu vardır. Hı hı. O da gasa gibi ya. Rom. Ez ko gardan mavali. Cel tağırı çıkma ki yarız. Kriste şobidar magram. Çasak var. Upal var çasak var. Ese ki upris mosula çasafiden aritsev. Od, od, paroşi, ho. Diye. Sevulebilir şobazı onu çamsa olurum.
Mariam'ı da. Ezeki çıkara tüyü tadere kuva masul. Upar. Da çayı sakayı başı. Gabriel bak o çıkara tüyü tadere akara. Değil. Ay çıkara tüyü tadere. Videre şu gadava çırış. Ez o gardiyan ödedi yakasın. Değil. Ezeki bir tayar bakıyorum. Tu ikonumun da seçen etko. Diyak, diyak, dayı. Şu danuka gatadı sen mi otke... Ese ni ho, ikiden itkemo da akçam otiz da meri yari hoye yari yaklaganda bir seri. Ozda meçhüdmedi. Ozda meçhüdmedi. Ozda meçhüdmedi. Ho. Ay kabartma sulu, ay ak. Droş. Şin. Da droş yese ki sami gavi yeret. Asem okuda. Da ona kadıma uydu tekrar ertiş. Samsun'u üzerçi. Ay başı ona kadıma uydu tekrar. Da kadıma uydu ki... Ezeki Şini'den Çinşi kadıma uydu ki... Ekle estkadeba. Diyakta ka ist orada ses burdan et konim presta. Da estkadeba. Garet. Magram es. Da interesen buya nartseli ay store da tsamsak itkhit patono agagi da kai aro tkhne kha. Es rom unda chaertos protsesh aket. Es zgavsia ay a protsesis pirvelis. Mhm. Ibito ak khoyvo ert plus sami aket. Da aket kidi arira da sams plus erti kho. Ayem ismiz gavsat gadmodisak ha. Zgavsat. Amito iqo gansakutrebuli dghe da gansakutrebuli gantskhadeba am tslis 9 aprilis. Ara 7-shi. Albet 7 plus 2-shi, 9-shi. Amas teli tavisi şinarsiye katso, sulyeri şinarsiye, tonca sakaran urat. Eris çoğurmaş, çar aprili kide bırakat çarsın iyi şinarız. Da dayan tuhaer, tak dayan tuhaer, ha dayan tuhaer. Başın şeca hebayı kolana çar ha, dedi şeca hebayı kol. Kartöylemse de Rusem şöylesi, hala. Diyek. Mağiram. Rusem şöylesi bu şeca heba, tu sistema şeyi koçak. Sistema şeyi koçak. Sistema şeyi koçak. Çılgın çamuk alıp da, dres okur itkime bak. Rusem sana kantöylem şöylesi bu şeca heba. Ara da tabi. Sistema şeyi. Rusuli orlesuli niçbe bit. Ho. Ara sistema şeyi konda ik da şeca heba. Sistema. Da ara Rusem. Urod şiko Rusetin zetse. Sabçota armiya erkva, Rusetis armiya erkva. Sabçota armiya zeltetti nazeli ego. Rusetli ego nakti vatu. Baga im armiya eşi katolebet sahurov dit. Kaşili ego, sakatolo Rusetis armiya eşi. Ikmidiyo da, ikam sahurov. Sumidiyotnen, çön yaxan. Ano sistema şi vikavit da, sistemis dangrevis niçnebi ego isa. Romelşit çön ez gza averçiyet. Anu qolaze rtuli, qolaze ase tvat sisxliani. Im drosats ukavshirdebo akhl ez akhalze gatmasula. Emiton upe rusetia chartuli kat холод ჩვენ არ მონაწილეობთ ანუ კაცობრიული არა სწორედაც ჩვენი შიგი ჩართვის საკითხები წდება ახლა ასე რომ ჩვენ დავიწყოთ ჩვენთან ერთად რუსეთზე შეტევა თუ რომელს მიირჩევთ რა გზას უფალს მიირჩევთ თუ იმ გზას იმ მარცხის გზას მიირჩევთ ნუ თუ ისე მარცხის სამწუხარო ვერ ვაგებინებ Arundu tam izgagin, ero. Ruseti iz ağara rugut. Ahasiyat hemen, dres atski. Eme gona kulu var hemşi laparakol betri. Ağam oyu da giyat televizyonşi laparakol. Ruseti iz ağara, Ruseti da şöne kula koalitiyenşi gavertiyen de bitti. Ruseti ilk tavşilit, Ruseti ağlat. Martıva tuva dedas utirebdi ra da qala qala feri qargat gökdemə.
Ay eg azrone ba damgupeli kartveli eristvis da ara marto kartveli eristvis deda mitsistvis. Imitom rogots ki miiqdebo. Im kutkhetshi ro gamosavali ar ekneba. Arada es protsessia ekna. Ro gamosavali ro agar khondes ikit miqaps sakme. Vajin is imiarasi ikhvars რომელიც დედამიწაზე და სიცოცხლეს მოსპობს. გაგიხარდებათ? მიაწეკეთ. და თუ ეს აზროვნება გაქვთ, მაშინ სხვა პროცესია, სხვა სამკითხებია გადასცემს. ჩვენ გვჭირდება ნეიტრალიტეტი განსაკუთრებული სტატუსი. Rusetma ona gaygos. To Ruset zelaplara ki Ruset Rusebi ar martaven. İse böyle kurt sakartvelos kartvelo bi ar martaven. İse bi ay kat. Ar akide kartvelo bi martaven oğut suas. Ara kartvelo bi senor çile bi. Ek suas agitri. İlk bir de bir martva şehriye çantulu ara Rusebi. Magram. İpotis romiva dekit. Biden'a rutka kuleliye o da ase şemdik. Şemdhoyu ti arari. Natalisin temeliye, sopluyum natalisin temeli. Uç varim, uç. Kıza. Nişne miye gari? Ori didi nişan miye ca Ruset. Raz verga igo. Satrişi. İko amazı saubrevi. Ay ya kaldırız. Kona peniko kadar çıkartıldı. Sakat oluşu sistemi şetri sakıdı. Kadar çıkartıldı. Nişe mi çoğla? Nişe mi şala kere? Religiye mi şala? Eglesi. Magra. Marto şikine gel şey mi şala? Gayrı da nam şey mi şala kere? Otomuza tekusmencez. Alexi ve öyle çama oyna. Ham sakit hemzirdi. Otomuza tıkramencez. İvane Pavle me öyle çama oyna. Robis papi. Tiyah. Da me da Şevardan'dan Robis Sağuret da David Çöğüt ekle. Politik olarak tam sakit hepsi kadar çöğüt. Me oğret gez. Tore tüken ilk abi tek. Ben çamıza kutma dinle. Çamıza kutma dinle. Ezek 30 yanvari. Sağamız koyula bana git. 30 yanvari sağamız atırdı. O kutidan eksamdı. Eksamdı. Ho, მეორე დღეს წარმოიდგინოს ვიღაცა, ხო? მეორე დღეს 12 საათზე, 12-დან პირველი შუალეჩია. ცოტემ დაბრუნდა რომ ზენჯიცკი ჩამოვიდა. აჰა. ჩამოფრინდა. და საღამოს 4-დან 5 საათის ფარგლებში, 4 საათის ფარგლებში. მოსკოვიდან ორი კაცი ჩამოფრინდა. İvanovi da patrolşe. Da orve da atka şevardınızı da utkırız. Arga geto. Arga geto. Da. İz procesi. İdi galak. İz procesi maşin politik olat esen kaçırdı. Rac şvido biyanat şeyzlevo da damsorlevo levo. Maşin zavedit şöyle. Akla parak iyiyim, helmoçerebis, kanonierebis, çınobis, şerzakem, robelçuna, sakemcibi komisiyevs, şeyes savladı, gada yetçuyta, robot sarşeno komisiyevs, helmoçerebis, huamoçerebis. Da tut, sakemcibi komisiyev, daat gendar o helmoçerebis, çeşmaritiyev, da soruya, maşin şevarnazı, suna, heli suhleba, gadi boyetsa, kalkistis. Ola tresa ala parak, halki, kalkma agvirçiye da aşı. Da, ახალი სისტემის საკითხები გადაგვეწყვიტა. თუმცა ამას ჭირდებოდა კიდევ ვისთვის გადაგვეცა თუ რა როგორ მომხდარიყო. ეს ჩაიშალა და წავედი მეორე გზით, ეროვნული წერილობის გზით. ეროვნული წერილობა საერთაშორისო სამართლე დაშვებული წარე და ჩვენ ფაქტიურად საიდანაც გავხდით დამოუკიდებლები 21 წლის Konstitüsyon, 1931 Konstitüsyon,
აი ეს კონსტიტუცია მიიღო ხელისუფლებამ, აი კონსტიტუცია ეს არის. აგარი მთელი მასალები როგორ მოხდა მაშინდელი თავების ჩამოყალიბება. აჰა. ეროვნულ მაგალობამ გადაწყვიტა კაცს. არჩევნები არ ჩატარებული. და შემდგომში არ გამოიყენა ის ის არჩევნების ხელისუფლებამ სწორედაც ეს კონსტიტუცია. და ეს ამითი მოხდა და მოუკიდებლობა. აა წელი ეგაც რომელ თემერვალში მიიღეს ეს კონსტიტუცია. 21-ში ყო. ეს მიიღეს 25-ში კიდე წითელი დროშა უფრიალებს თბილისის თავზე ვარა. აქ წელი აი ყველაფერი წელია. მასალებიდან დღევანდელი გაგებით არჩევნები მაშინ არ ჩატარებულა კაცო კოტები გამოწერეს ვის რამდენი კაცი უნდა მოეყვანა ყრილობაზე და ის მთელი ამ შილას თუ არ მომაყოლებთ აგრაც არის ვიცი წაკითხული მაქვს ათაჯერ არაფერ არ დაგვირღვევია თუ ეს კონსტიტუცია არის ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადების ეს ამათ მიიღეს, ამათ. ანუ ეროვნული ყრილობით კეთდება და არ არჩევნებით. საწყის თუ გადადიხარ ახალს. ეხლა არ მინდა ეს თემა წამოწიო, მაგრამ ზოგადად სამჯერ გვაქვს ეს ეროვნული ყრილობა ჩატარებული. ჩვენ ხო სამჯერ ჩავატარეთ. სამჯერ ხელმოწერები. მე სხვა რამეს ვამბობ. არც იცის ამ ხალხმა ახალგაზრდებზე ლაპარაკობ, იმიტომ რომ ამათ ხო არ უხსნიან, რომ მე ჩაიდო. როცა გახეთქილების თესლი, როცა ჩვენ იმ სისტემის დაგერების პროცესში ვიყავით. 90-იან წლების დასაწყისში. ხო? დია. ესე იგი, რვალი მაგიდა შევიდა ხელისუფლებაში. ხო ესე იგი. გარეთ არ დარჩენენ. დარჩენენ. ამ განა დარჩენილება არ შექმნეს კონგრესი. სანამ არჩევნება და მივიდოდნენ კონგრესში ხო შეიქმნა? კონგრესი შეიქმნა. რატომ იყო დავა თუ იცით? პოლიტიკური იყო დავა კაც. ნუ ჩავატარებთო საბჭოთა კონსტიტუციით არჩევნებსო, ითხოვდა კონგრესი. თავრენაზე. არამედ გავაკეთეთო აი ამ ეროვნული ყრილობით. კოთალესეთ რა იყო, ხალ მე ხო იქ ვიყავი კაცო, არც იცით მე რა ფუნქციას ვასრულებდი, ხო? საბჭოთა კონსტიტუციით ნუ ჩავატარებთ არჩევნებს, სამშიც რვალმა მაგიდა მე იყო მონაწილე. თო არ იქნებაო ეს ლეგიტიმური, გამიგე. ედაებოდა კონგრესი. გარეთ დარჩენილები. ამან გამოიწვია ამ პოლიტიკურ მომენტს, ამ დაჯახება და არა მე კანონიერი ხელისუფლება ვარ, მე ვარ ებრო, არა ხარ კანონიერი, შენ სამშთა კონსტიტუციით ჩაატარო არჩევნები. ეს იყოს. მაგრამ ის შემდეგ არაფერ არ გასწორებულა თუ არ გაფუჩნდა. და ახლა აი ის მეორდება, ის პროცესები მეორდება. არის მოსალოდნელი რა დონეზე? კაცობრიულ დონეზე. რომ რუსეთთან შეიძლება ომი მოხდეს? არის შესაძლებლობა? გაცხადება გავაკეთე ახალგაზრდა თაობას ამზადებენ სწორ შესაძლებლად. არც იციან ის ეკეთდება იმავა. და ჩვენთან კიდე ამ სიტყვის ავიარებასთან დაკავშირებით ამ პროცესებს გავიარეთ. აი კრანც გავიარეთ, მსგავსად ხდება ახლა ამ 9 თვეში. რაც იმ დროს ეს იყო 94 წლის 1994 წლის 9:04-დან 1000-დან 95 წლის 9:01-მდე. აი ამ მსგავს გავივლით ერთ.
ანუ თუ იყო ადამიანი იყო კი არა არის ერთი თუ იყო ერთი ერი და არის ერთი კაცობრიობა აი მე რაც გავიარე ამ პროცესში ეხლა გაივლის ერი აი ამას ოღონ მე თუ გავიარე ამ დროს ერი გაივლის ეხლა 9-დან 9-დან 9 აპრილიდან 9 იანვრამდე 9 აპრილიდან 9 იანვრამდე და ეს მეტად სახიფათო პროცესიც არის იმიტომ რომ ყოველ წუთ შეიძლება ჩაიშალოს არავინ არ იცი მე არ მინდოდ ამის კეთე ახლას მე ვიცი რომ ამ თემას გაკეთება არ უნდა მას მაგრამ აი სულიერათაც ისე აეწყობა საქმეები რომ შესაძლებელია იმიტომ რომ ბოლო ხო განვაცხადია რა ესე იგი ბოლო ეს შეიძლება ერთმა რომ გადაწყვიტოს ანუ ამის შანსი არის მაგრამ წინააღმდეგობა იქნება შინაგანი წინააღმდეგობა ერის დგან როგორც მე გავიარე ამ შინაგანი წინააღმდეგობა ტყივილებით ამ შოლი და წამლები და რაღაცეები ისე როცა ვაკეთებდი საქმეს მაშინ შოლოდა და თუ არა და ალბათ ვიყავ აი ეს პროცესი ასევე მოუწევს ერსაც ერს მოუწევს ეხლა ამ ტყივილების გავლა და სულ იმას ფიქრობ რომ ეს ტყივილები ისე არ მოხდეს რომ ცხვებ შეწირვაზე წაიყვანოს ახალგაზრდა პირაცამ არადა ესეც მზადდება და დამოკიდებულია იმაზე აი ქართველობაზე რომ ელაპარაკები და თითი დაჭირდა და გამრავლდეთ რა რომ ჩვენ ვაჩვენოთ რომ ბევრნი ვართ დანარჩენი მეტი გაკეთებულია ქაღალდები ახლა დღეს ახალ ეტაპზე ამ ეტაპზე როცა უკვე ახალგაზრდობად შემოვიდა და რაღაცა ვაჩვენოთ რომ არა ვართ ცოტა და ვართ 50% პლუს ერთი ადამიანი მაინც ამომრჩევლის საერთო ამომრჩევლის 50% პლუს ერთი ადამიანი მაინც იცოდეთ რომ მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვას პლუს ერთი ადამიანი მაინც ყოველმა ადამიანმა უნდა იფიქროს რა დროს არ უნდა იყოს რომ ის ერთი ადამიანი თვითონ არის იმიტომ რომ თუ ეს დაატოდა ეს ვერ წვეტავს საკითხს და უკვე ასე ვთქვათ რომ ამათი აყრია კაცო ამათია დიდი ან აი ვიყოთ თუ არ ვიყოთ და ეს ერთი ადამიანი მაინც მეტად დიდი მნიშვნელობისა ყოველმა ადამიანმა უნდა იფიქროს ეს ერთი ადამიანი თვითონ არის და თუ დააგდა ის ერთი ადამიანი მაშინ საქმე არ კეთდება ამიტომ უნდა ეცადოს ყველა რომ არ ყველა მაგრამ ამას ორგანიზაციული ხელმძღვანელობა ჭირდება ეს კიდე თქვენზეა დამოკიდებული. ეს თქვენ არ არის ბრძანეთ ბატონო აგაკიტა. პროცესის გაჩერება ისევე არ შეიძლება ახლა ამ პროცესის როგორც მსგავსად დედის მომცელში ბავშვის ჩასახვის შემდგომ პროცესი არ ჩერდება, ხო? ჩასახვის პროცესი. დიახ. და წარმოიდგინეთ ის ერი საძლოა საძლოა ყველა ადამიანი ზედიც ხარჯობს საძლოა საფერე ის საძლოა რომელსაც არ უნდა ყველა მონაცემით არ უნდა დღევანდელი მაგრამ ოდ მარიამ სუნდო და არ უნდა და ქმარემ ავდა და რა ექნა იმ ქმარ აი თქვა იმ ქმარისთვის ამათი ქმარი დასავლეთია, კაცო და რა უთხრან იმ დასავლეთს? უნდათ ფულს იქიდან აღებულობენ.
ეს ხო დიდი ნაწილი არ არის ბატონო აკა. ბატონო თუს არა. ის უფლება დაუშვათ, მაგრამ 50% პლუს თუ აკიჩეს. კაცო ეს მე მგონი ესმის სამხარ ჩემი ლაბარაკი ამ კუთხით მაინც. თუ უყურებენ ტელევიზორს, ხელისუფლება თუ ოპოზიცია თუ სხვა ოპოზიცია გვერდიდან უყურებს. ყველა ლაპარაკობს ხალხზე. მე მომცახმა, მე მომცახმა, მე მომცახმა. ხო ესე არა? ესე იგი ხალხმაც გაიგოს, რომ თურმე ვიღაცას ჭირდები შენ კაცო. მე რა შემიძლია და მე მეკითხებოდა. გეკითხებიან, აი გეკითხები კაცო. აი ეს ღმერთი ანუ ხალხი გადამწყვეტია. გადამწყვეტია. ოღონდ გაიგე, რომ ხალხს როლაც ლაპარაკობენ ხალხი. აი ეს ექვსიანებია, ორი ექვსიანია და ალო, აი ალო, ალია. ალია, ელია, ილია. ამიტომ ერი. ამიტომ ეს გასაგებია, ჩაგვაყენეს ამ დგომარებში, მაგრამ ჯო ერი ვართ. აი ეს კითხვის ნიშანი. საბუთით არა ვართ. საბუთით არა. იურიდიულად წარმო. ამოღებული გვაქვს. მაგრამ ვარდ კი, დავჭით. მე მგონი დავჭით იმდენი რამდენი წვეყოფით ამ საქმეს. აი ეს გამოცდა ეხლა. გამიგეთ. როგორ დადგა საკითხი ფული თუ უფალი? ეხლა ეს გამოცდა. ვარდ ერი თუ არა ვარდ და რა გვინდა ბოლო-ბოლო? დამთავრდა მეტი დრო არ გვექნება. აღარ გვექნება დრო. აი აღარ იქნება დრო. ამას უკავშირდება. დრო ეხლა, მე აღარ იქნება დრო. და დღეს ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის. კეთილი. თუმცა სალაპარაკო დიდი კარგად რო ახსნათ, მაგრამ ეხლა ვისაც არ შეუძლია გაგება და უბრუნდებით ჩვენ საკითხებს. როგორც მაშინ ახლაც იყო ვიღაცა წავიდა და რაღაცებს წერს რომ ვერ გაიგო იმან რა ეს ლაპარაკი ვერ გაიგო რა. რატო? უთხრეს რომ რასაც ლაპარაკობდა თურმე ჩვენ ცოდნია და ადრე ლაპარაკობდი და არის სიამაუნა რა. მე ხო ვიცი რა ჩემთან არ უთხავს მაგრამ ვიცი ეგ ამბავი რა. ადამიანს გონია რომ თვითონ რაც ისცის აი ესა მთავარი და როცა აღმოაჩინა და არ არის ჩემ იმ თვალავ ნიუტონმა თქვა აღმოაჩინა კალონიო იმ ვინ არის ნიუტონიო მე ვარ ამ დგომარობაშია ეხლა გონის შეშლა კაც გონის შეშლა რეალურად ახლა არც განემ გაერთუნება ადამიანს მაგრამ მეორე ხერ ვიღაცას ხო გონებაც შერჩა იმდენი რომ ამდენს რომ ლაპარაკობ რა ხდება და ამ რა არჩევაზეა ლაპარაკი და რატომ არის ან მე გამაჩერეთ მაშინ. თქვენი გაჩერება როგორ შეიძლება ბატონო? არაფრით არ შეიძლება. არა, მე მომიწევს გაჩერება. თქვენ უნდა აიღოთ ახლა ხელში. კიდევ პროცესია, ახლა თქვენ უნდა აიღოთ ხელში. კიდე თუ რამე სუნთქავს ეს ქვეყანა, ეს არის ის რომ თქვენ არ ჩერდებით. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ დღევანდელი საუბრისთვის. და ძვირფასო მაყურებლებო, უღრმესი მადლობა მოსმენისთვის, ყურადღებისთვის. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და კვლავ გავაგრძელებთ ბატონ აკაკისთან საუბრებს. შინ მიმდინარეობს პროცესი, შინ. მაგრამ უნდა გამოჩნდეს ჩინ. ჩინ. და ჩინ. ეს ერთიანია, ეს ცხრიანია. ცხრიანი ერთიანში ვერ გადავა, უნდა გაიარო სამან. ნუ თქვენ ნულოვანი პროვარიას. სწორედაც ეს ბრძანეთ ცხრა რიცხვში, რომლით აი ამ ცხრა რიცხვის შესახებ არაერთი შემოხმიანება იყო, იმიტომ რომ გარეთ ხალხში საზოგადოებაში არის დიდი ინტერესი რა სახის განცხადება გააკეთეთ თქვენ და აი სწორედაც ამ თემაზე ინტერესის ეგ ინტერესი მე მინდა ამა თუთა ზვაში წეთია იმასთან შედარებით რა გჭირდება. მე მივმართ საზღვარგარეთის საიდუმლო სამსახურებს დასავლეთის რუსეთის საიდუმლო სამსახურებს მივმართ ჩვენი ქვეყნის საიდუმლო სამსახურებს
Kerna dablogot çöni saytebi katso. Kameralet ra şemşemizqet xeli çön ara vardı. Puli çön ara vardı saşvalebebi da. Tkhani saşvalebebi tkhneba am saytebis dablogot da ragatsebi da. Gayget isemt qadar çenazia laparagi semdezage ara. Sqatso elvagebinem. Tkhen mayns gayget katso tkhen khoitsi tkhelo fer ra tkhneba da rogor tkhneba. Didi obigvil da ekhla. Ayva oms vacherem ta amit. Dito oms vacherem. Kho magram. Ahla qela pes tavi sazvari ak to ar gvinda. Ashi mevigemt meores. Da ise tkhen gai ch'eldebit. Politsiya da militsiya da jari da ragatsebi da akhalgazdeba. Kargi, kargatsan deputet momal shekhvetra.